ეს არის დილის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად დილო მშვიდობისა, მოგესალმებით. რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განმარგზოთ მუშაობას და პირველ სტუმარს სწორედ ამ ფორმატში მოასმინძლოთ. თბილისის დროი 9:22 გახლავთ და ჩვენ გამოეხმაურებით უკვე ტრადიციად ქცეულ ღონისძიებას სახელწოდებით საბაობა. ამჯერად ვისაუბრებთ საბაობა 2023-ზე და ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ რადიო იმედის სტუდიაში მოასმინძლოთ ბოლნისის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის დირექტორ სოსო კოპალეიშვილს. დილო მშვიდობისა. მოგესალმები ზაზა, მივესალმები რადიო იმედის მსმენელს. მადლობა სტუმრობისთვის. მოკლედ სოსო, ღონისძიება, რომელიც ყოველწლიურად უკვე ბოლო წლებია იმართება, მე მგონი მანამდე წვეტა იყო, ახლა ისევ არის. გითხარი ამჯერად რითი გამოირჩევა ეს ღონისძიება, რომელიც ხვალ გამართება, ხო, ტანზიაში? თუ ფორმატი იძლევა შესაძლებლობას, მე ცოტა შორიდან დავიწყებ და მოგახსენებთ, რომ ეს არის ძალიან დიდი და ტრადიციული დღესასწაული ბოლნისში და არა მარტო ბოლნისში, ზოგადად საბაობის დღესასწაული უკვე 10 წლეულები აღინიშნება ბოლნისში. ჯერ კიდევ მანამ სანამ ეს არაჩვეულებრივი მუზეუმი აშენდებოდა 1984 წელს, ეს ახალ ხუთქცეული დღესასწაული ცნობილი იყო საქვეყნოდ, რომ სულხან-საბა ორბელიანი დაიბადა ტანზიაში მე-17 საუკუნეში და მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ 1658 წელს დაბადებულ სულხან-საბას წელს 365 წელი შეუსრულდებოდა და 365 წლის იუბილეს, ეგრეთ წოდებულ ეს იუბილეს აღნიშნავს და ამას ეხმაურება დღევანდელი, ზუსტად ხვალინდელი ჩვენი ეს ღონისძიება. წლების განმავლობაში ეს ღონისძიება იმართებოდა და მას შეიძინა სახალხოობის სტატუსი და სახალხოდ ტარდებოდა, უამრავი სტუმარი ჩამოდიოდა, უამრავი მეცნიერი სტუმრობდა, უამრავი საზოგადო მოღვაწე სტუმრობდა. ცნობილი ბოლნისელების მაშინდელი პერიოდის ძვირფასი საზოგადოება ატარებდა ამ დიდ სახალხო დღესასწაულს და ხშირ შემთხვევაში ეს ტარდებოდა, რა თქმა უნდა, სოფლ ტანზიაში. სულხან-საბასეულ ძირძველ, ასე რომ ვთქვათ, სასახლისეულ ადგილას, თუმცა სამწუხაროდ 30-იან წლებში კომუნისტების პერიოდში ის სასახლე ჩვენ დაგვინგრიეს და 1984 წელს უკვე აშენდა სასახლის საძირკველზე, ნუ სავარაუდო საძირკველზე, ესე იგი ლიტერატურული მუზეუმი და რომ ლიტერატურულ მუზეუმში საკმაოდ დიდი ტერიტორია მართავთ უამრავ ღონისძიებას, მათ შორის ყველაზე მთავარი ეს არის საბაობის დღესასწაული. ყველაზე ორიგინალ, ანუ ძველი ნაგებობა ვიდან ორიგინალის სახით შემორჩენილი არის? ნუ სამწუხაროდ ტაძრის ნაწილი თუ არა? Ну, რა თქმა უნდა, ტაძრის ნაწილი კი არა, აბსოლუტურად უნიკალური ტაძარი, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს, სულხან-საბას მამის ვახტანგის ესე რომ ვთქვათ, დაკვეთით იქნა აშენებული და კარის ეკლესიის სახით არის ცნობილი, წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესია, დღემდე აქტუალური, დღემდე მოქმედი და რა ვიცი, მე მგონი არ შეხებია მტრის ხელი და შენარჩუნებული ეს სასახლის ძირითადი ნაწილი ჩათვალეთ, რომ არ არსებობდა 30-იან წლებში სამწუხაროდ, ისე რომ ფაქტობრივად არ არსებობს არანაირი ნაშთი მისი. Ну, მოსახლეობაში ძველი მოხუცებულები ყვებოდნენ, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, რომ ну ეს ქვები, რომლითაც იყო აშენებული სასახლე, მე დაიხერხა, დაიჭრა და ზოგიერთმა საყოფაცხოვრებო თავიანთ სახლისთვის გამო, როგორც ხდებოდა ხოლმე ეკლესია მონასტრებისგან გრევის შემდეგ და ну სპეციალური მიზანი იყო მოგეხსენებათ. თუმცა მე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი თქვა, შარშან ჩვენ საზოგადოებას წარუდგინეთ ეს რაღაც მცირე ჩვენს Facebook გვერდზე სიუჟეტის კი მიუძღვენით ამას. 7-8 წლის წინ დაახლოებით ტურისტები სტუმრობდნენ გერმანიიდან ბოლნისის მუნიციპალიტეტში, ხშირად ყო. ხო, ხშირი ამბავია, მაგრამ ну ესე იგი, სულხან-საბა ორბელიანის ლიტერატურულ მუზეუმს სტუმრობდნენ ჩვენი ტურისტები და მათ მოკლედ მინდა მოყვეს, ამბობენ, მათ მოიტანეს რაღაც გარკვეული რუკა, რომელ რუკაზეც იყო დატანებული პატარა ფოტო სახელწოდებით ტანზია პალასი. ჩვენ ამოვიღეთ ეს ფოტო, მუზეუმის ერთ-ერთი თანამშრომელმა თავის ძველ ტელეფონზე დააფიქსირა, უნებრივია ხარისხი ნაკლები იყო, მას ვთხოვეთ თურმე, ვთხოვეს და არ დაგვიტოვა ეს
უნიკალურობა სამწუხაროდ არც ახალი გვარი არაფერი არანაირი კოორდინატები ამ ტურისტის ჩაწერილი არ თუმცა შეიძლება რაღაცის საკონტაქტო თუმცა ეს ფოტო ჩვენ არ დავკარგე და რაღაცა ილუსტრირებულად აღვადგინეთ და გვაქვს უკვე ესე იგი მუზეუმში დამთვალიერებლებს შევილეთ სავარაუდოდ ეს იყო სულხან-საბასეული დარბაზი რომელიც ცნობილია 80 თუ 88 90 ოთახისაგან შედგებოდა უზარმაზარი სვეტებიანი სასახლე და ფაქტობრივად აი ყველაფერს მეხსიერებიდან გამომდინარესაც ყვებიან ჩვენი გიდები ესე იგი გავს ძალიან ეს სასახლე ასე რომ ეს სასახლის ფოტო სავარაუდო სასახლის ფოტო არსებობს და თუ მეცნიერები და მკვლევარები დაინტერესდებიან მე აქვე მინდა მოუწოდო მათ და ვთხოვო დაინტერესდებიან და უფრო მეტი შეიძლება აღმოვაჩინოთ ამ სასახლის შესახებ რა ვიცი შეიძლება დაიწყოს ფიქრი იმაზე რომ აღდგეს სასახლე მოგეხსენებათ ახლა ტურიზმის სფეროშიც საკმაოდ გათვითცნობიერებული ხარ და იცი ეს ამბავი ძალიან ცოტა არის მონარქიული სახელმწიფო რამდენიმე საუკუნის განმავლობაში იყო საქართველოს და შესაბამისად სასახლეები ძალიან ცოტა გვაქვს და სულ ძირითადად ჩვენი ისტორიული მხარე არის ეკლესია მონასტრების იძლიერე და დანარჩენი სხვა მრავალფეროვნება და შემორჩენილი თავდაცვითი ნაგებობების მეტი წილი თუა კიდე შემორჩენილი. რა შეეხება საბაობას მე მინდა დაუბრუნდეს სულხან-საბას აი ძირძველ ტრადიციას. იყო რამდენიმე პერიოდი როდესაც ჩვენ საბაობის კვირეულს ვატარებდით და კვირის განმავლობაში უამრავი ღონისძიება ტარდებოდა მათ შორის ქალაქში ბოლნისში სხვადასხვა ღონისძიების სახით, სხვადასხვა ფორმატი იყო და ბოლო წლებში ჩვენ 2019-ში და გასულ წელს, ნუ ახლა 20-სა და 21-ის წლებში მოგესალმებით, პანდემია იყო და სახალხო დღესასწაული კი არა, მცირე ღონისძიებებიც კი მაყურებლების გარეშე ტარდებოდა, ან საერთოდ ვერ ვატარებდით. ჩვენ დავნერგეთ ესეთი საინტერესო ფორმატი, ეს იყო საჯარო ლექცია სხვადასხვა ცნობილი სულხან-საბას მკვლევარებისგან, ცნობილი ადამიანებისგან, რომლებიც საკმაოდ ღრმად იცნობენ სულხან-საბას შემოქმედებას. პირველი ეს იყო გიორგი კეკელიძე, ხოლო შემდეგ ჩვენ მოვიწვიეთ გრიგოლ რობაგიძის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორი პატა ნაცვლიშვილი, რომელიც ამავდროულად არის ნიკო ნიკოლაძის მკვლევარი და დღეს აი ამ ორი ბუმბერაზი ადამიანი სულხან-საბას და ნიკო ნიკოლაძის საიუბილეო თარიღებია სულხან-საბას 365 წელი და ნიკო ნიკოლაძის 180 წლის იუბილე და ნუ ამასთან დაკავშირებს გარკვეული ევროპასთან ევროპაში მოგზაურობის პარალელები იყო გავლებული. წლევანდელი წელი ამ მხრივ ჩვენ ცოტა სხვანაირად დავგეგმეთ და სულხან-საბა ორბელიანის აი ამ დიდ დღეობაზე, ნუ ტრადიციულად ჩვენ მე მინდა ხვალინდელი დღის რაღაც ერთგვარი ანონსიც გავაკეთო და ფორმატი და ტრადიციულად ჩვენ სულხან-საბას სულის მოსახსენებელ პანაშვიდს ვიხდით ხოლმე ბოლნელი ეპისკოპოსი, მთავარ ეპისკოპოსი ეფრემი გადაიხდის ამ სწორედ იმ პანაშვიდს დიახ აი ამ მამისეულ მამისაშენებულ ესე იგი ტაძარში წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესიაში შემდეგ გვექნება ღონისძიების გახსნა ღონისძიების დასაწყისი მინდა ვთქვა რომ არის 16 საათზე შემდეგ უკვე ჩვენ ღონისძიების გახსნა გვაქვს ადგილობრივი შემოქმედებით ჯგუფების ღონისძიებები გვექნება გამოფენა პერფორმანსები აი წეგან როგორც მოგახსენებდით ლექციის ფორმატი უკვე შევცვალეთ ვიდეო ინსტალაციით და დღევანდელ დღეს ჩვენ არიანი ჭიერი ადამიანები ვინც შექმნეს სულხან-საბა ორბელიანის იგავარაკების მიხედვით ანიმაციური ფილმი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ ჩვენ საზოგადოებას რაღაც ერთგვარ პრემიერასავით იქნება რომ წარუდგინოთ თუმცა რამდენჯერმე უკვე იყო ჩვენ ნაჩვენები ეს როგორც ჩვენთვის ცნობილია ერთ-ერთი გამორჩეული მხარე ის იქნება რომ ეროვნული სამოსით ეს იქნება განსხვავებული სხვადასხვა სამოსი და არა მხოლოდ ჩოხა დავშვათ ესე იგი ტრადიციული სამოსის სააგენტო ფაფანაკის მეშვეობით და დახმარებით ჩვენ ვითანამშრომლეთ მათთან და გამოფენთ, ანუ ჩავაცმევთ ჩვენს არტისტებს ამ ტრადიციულ სამოსს და გამოფენთ ამას და იქნება ძალიან ლამაზი პერფორმანსი, ხოლო ესე იგი ხვალინდელი დღის, ასე რომ ვთქვა, თავარ მნიშვნელოვან ამბავს კონცერტს დაასრულებს ჯგუფი შერეკილები, რომელიც აი ქართულ თემატიკაზე წარმოგვიდგენს ძალიან მრავალფეროვან მუსიკალურ საღამოს. ასე რომ ხვალ ძალიან დატვირთული დღე გვექნება ტანზიაში, მოგეხსენებათ ამ წვიმიანი ამინდების დასასრულია ხვალ და ყველა ალბათ ვუცხერთ ჩვენს ამ სვათაშორის ესე უწოდეს დღევანდელ ივნისის თვეს ეს არის ივნისიო და მეწვეთან ვიროც ივნისია
ივნისის თვეში თუ კოსტუმით გამოგაცხადებოდით. მეგონა პიჯაკის სრულდება ეს სივნისობა და იწყება საბაობის დღესასწაულით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე და მე მოუწოდებ ყველას, ვისაც აქვს შესაძლებლობა, ამობრძანდით ტანზიაში, არაჩვეულებრივი დღესასწაული გექნება და რაც მთავარია დღესასწაულისთვის დამახასიათებელი კულინარიული მრავალფეროვნება იქნება სულხან-საბა ორბელიანის ლიტერატურული მუზეუმის წინ ევროკავშირის გრანტით, მე მინდა თქვა, რომ რამდენიმე წელი უკვე 2 წელზე მეტია, უკვე არსებობს საპიკნიკე სივრცე ადგილობრივი მოსახლეობისთვის არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ადგილობრივი ნაწარმი გამოფინონ და გაყიდონ. მათ შორის მოგეხსენება სულხან-საბა ორბელიანი, ახლა ძირითადად არის ხოლმე, რომ ისწავლება სკოლებში და არა მარტო სკოლებში, ბუნებრივია, მაგრამ შიდა ტურიზმიდან გამომდინარე ძალიან ხშირად უსტუმრობს სკოლის მოსწავლეები. თუმცა შემდეგ ემატება უკვე უნივერსიტეტისა და სხვა სეგმენტის წარმომადგენლები და აი სპეციალურად ამათთვის, ამ დამთვალიერებელი საზოგადოებისთვის, ხალხისთვის მოეწყო ეს სივრცე და ხვალინდელი დღე განსაკუთრებულად დაიტვირთება ეს სივრცე. მინდა მოუწოდო ყველას, რომ გთხოვთ მობრძანდეთ და გვეწვიოთ საბაობის დღესასწაულზე. კულტურულ ნაწილზე ვისაუბრეთ ჩვენ ძირითადად, სათქმელი ვთქვით ამ ხვალინდელ ღონისძიებაზე და კულტურულ ნაწილის გარდა მე მინდა აღნიშნო, რომ წინაკვირას ღვინის ფესტივალი იყო, ხო? და საკმაოდ მოცულობითი იყო, რაც კარგი იყო, რომ მხოლოდ ადგილობრივები არა, პალიტრა გაზრდილი იყო და აი მეღვინეობაზე საუბრის ეს ტანზია და სასახლის ყოფილი სივრცე ამ ხრივაც საინტერესოა, იმიტომ რომ არის ძველი ცნობები თუ რა დიდი ოდენობის ღვინის დაწურვაზე მიდიოდა საუბარი სულხან-საბას ორბელიანის იმ სასახლეში და პრინციპში ამ ხრივაც გარკვეული ბმა არის. კი ბატონო, შეიძლება ესე ითქვას, თუმცა ჩემთვის ნაკლებად ცნობილია რამდენად კლიმატურა და ტანზია რამდენად არის ვაზისთვის მზად, რომ დავშოთ აი ამ ესე იგი მიწაზე ვაზი აღმოცენდეს, ნუ ბოლნისი ძალიან ცნობილია სხვადასხვა კუთხე, სხვადასხვა მხარე, მაშავარეს ტერიტორია. იქ საუბარია ქვევრებსა და ღვინის რაოდენობაზე, ჩვენ თქვენი რეგიონიდან მიღვინესთან ერთად ამ თემაზე ეჭაში გვისაუბრია, თუ კიდე მერე ჩანაწერს გურამი ოქოფაშვილი ამ ყველაფრის სოციალი მემატი და ესე რომ თქვა, კვლევარია და მე მინდა დაგიდასტურო, რომ ნამდვილად არაჩვეულებრივი ღონისძიება შედგა კომპანია RMG-სა და მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით, ასევე ღვინის კომპანიების და სააგენტოს მხარდაჭერით. აქვე გაიხსნა ძალიან მაგარი ღვინის სახლი, სადაც ნებისმიერ შეულე მისვლა დათვალიერება და რა ვიცი, იმდენად მრავალფეროვანი იყო, ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, რომ ერთ-ერთი მიზეზი იყო, რის გამოც ძალიან დამწდაგული რომ ვერ ჩამოვედი, იმიტომ რომ იმ შენობის შენებლობას არაერთჯერ დავკვირვები, არაერთხელ და უკვე გახსნილი იმედი მაქვს, რომ ავთენტურობა მაქსიმალურად შენარჩუნებულია. მოდი ჩვენი დიალოგის ბოლოს შევახსენოთ მსმენელებს, რომ ვიღაც ახლა მოისმენს, რომ ხვალ საბაობა და გაიგო და ასე ვთქვათ რაღაცა მიიღო ინფორმაცია, მაგრამ ხვალ შაბათკვირაა და თუ ვინმეს დაგეგმილი არა, მოდი ასე ვირტუალურად დაგეგმარებაში დავეხმაროთ ჩვენ მსმენელს, ვინც ნაკლებად იცნობს იქით რეგიონს ან ვინც დიდი ხანია არ ყოფილა. შევახსენოთ, რომ მაგალითად 4 საათზე იწყება ხო ხვალ ღონისძიება ტანზიაში და 4 საათზე სანამ დაიწყება ღონისძიება აქედან პირობითად 12-ზე რომ გავიდნენ. ზათხო შეუძლია ჯერ შეიარონ სადაც არ ვიცი. უამრავი საინტერესო სანახაობა არის ბოლნისში, თუ შესანიშნავ რესტავრირებულ გერმანული დასახლების ნაწილში შევიდნენ კირხემდე, შეისერინონ იქ სახლები და ათვალიერონ და მერე გააგრძელონ გზა ჯერ ბოლნისში გაჩერდნენ. ჩვეულებრივად გამოგდის ეგ ანონსი შენ, თუმეტეს შენ სტუმრებთან ერთად არაერთხელ ყოფილხარ ბოლნისში და გაცილებით მეც ეტყვი ჩვენს მსმენელს. ხო, ანუ ბოლნისში აუცილებლად არ არის გამოსატო ებელი არანაირად მუზეუმი, რომელიც შესანიშნავია და ნუ რადგან ღვინოზე ვისაუბრეთ, ღვინის სახლში გადასეირნება შემდეგ, ხო? ღვინის სახლში გადასეირნება, მე ვიტყოდი, იქვე არის არაჩვეულებრივი ძველი ტაძრები ბოლნისის სიონისა და წორუღაშენის სახით, ქვეშის ციხე იქვე ბატონო ღირსშესანიშნავების გაყვებიან ხარ. კი, ზუსტად და შემდეგ უკვე ქვეშის ციხეს როცა მოინახულებენ, იქვე არის ტანზიის არაჩვეულებრივი მხარე, ეს ჩვენი მუზეუმი და ხვალინდელი დიდი დღესასწაული საბაობა. იმიტომ რომ ჩვენ მეხსიერებაში საბა სულხან-საბა ორბელიანი ძალიან
მრავალფეროვანი შესაძლებლობებით დარჩა და არ ვიცი რაც დრო გადის ეს ევრო პოლიტიკური ნაწილი ყველაზე ისეთია მნიშვნელოვანია ადამიანი რომელიც ყველაფერს ეცადა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით იმისთვის რომ ევროპის მაშინდელი მთავარი საფრანგეთის მართველი მეფის კარზე მიიღო როგორც თავისიანი და დაესაბუთებინა რაღაც მათი კარზე ხომ ბრეგა ცნობილი ისტორია ეს ყველაზე ისეთია საფრანგეთის მეფესთან შეხვედრის თემა ლოდინის და შემდეგ მაგრამ უბრალოდ სიმბოლური მომენტია და სულხან-საბას მოუწია მოღვაწეობა საქართველოს ერთ-ერთ რთულ ეტაპზე როდესაც საქართველოში მეფეს ირანის შაჰი ნიშნავდა და იმ პერიოდში ჩვენ სწორედ მეფეც კი არ ყავდა მეფის ნაცვლად თუ მეფის მოადგილე წოდებული ჯანიშინის სტატუსის მქონე ვახტანგ მეექვსე იყო ხო რომელიც მერე გახდა მეფე ну я хам историязе ჩვენ რამდენი უნდა ვისაუბროთ როცა სულხან-საბას მკვლევარი და იმ პერიოდის ისტორიკოსებს უამრავი აქვთ ჩვენ თავარი ვქენით ჩვენ წერან სწორა თქვი საბა სულხანადაც არის სულხან-საბა წოდებული ან სულხან-საბა პირველ რიგში მას სულხანი ერქვა და მერე საბა ეწოდა გარეჯის მონასტერში ну პოლიტიკური ნიშნი და რაღაც გარკვეული სარჩულით წავიდა ის მონასტერში მერე შემდეგ დაბრუნდა ისე ვახტანგ მეფესთან იმიტომ რომ ქვეყანას უჭირდა და ქვეყნის სამსახურში ჩადგა კვლავ წავიდა ევროპაში და შეხვდა უამრავ ადამიანს და უნდა და მიეწოდინა ჩვენი ხმა რომ რა ვიცი დღემდე ვატუტენთ ხმას რომ ჩვენ ვართ ევროპის ნაწილი და გთხოვთ რომ დაგვეხმაროთ და მიგვიღოთ თქვენს ოჯახში და ვიყოთ ერთად და სამწუხარო რეალობიდან გამომდინარე დაპირება ბევრი იყო მაგრამ სხვათაშორის სულხან-საბა ორბელიანი რაღაც ერთგვარ ტრაგედიულ პერსონადაც არის ცნობილი ისტორიაში, იმიტომ რომ საკუთარ სამშობლოში და გარდაცვალება და დაკრძალვაც კი არ ეღირსა და როგორც ჩვენთვის ცნობილია სვესიათკოეს ეკლესიაში რუსეთში სადაც ის არის დაკრძალული სამწუხარო დაკარგული ეს საფლავის იციან რომ ნამდვილად იქ არის დაკრძალული თუმცა რომელი საფლავია ი კონკრეტული საფლავი ეს ცნობილი არ არის ამიტომ ცოტა სევდიანთან ნუ დავასრულებთ ამ ჩვენს. ხო, ნუ ასე და იმასაც ვიტყვი რომ ბევრი ალბათ სტეფან წმინდისკენ რომ მიდის, ვერც კი შეამჩნევს მარჯვენა მხარეს. დღეს რაღაცა არ არის ისეთი მოცემულობის ვიზუალურად არის კონკრეტული არქიტექტურა ძეგლია მიწვნილი სულხან-საბას რომელიც ჩამლელიდან რა ვიცი ძალიან მინიმალურმა ადამიანმა თუ იცის და მინიმალური ადამიანი თუ ხდება რომ სულხან-საბა არის იქ წარმოდგენილი და ესეც სიმბოლური იმ სამხედრო გზით შემ ვახტანგ მეექვსის მეფობის დროს ცნობილი სამწუხარო ირანის შაჰის შემოსევის შემდეგ 1000-მდე ქართველის გადახვეწა სწორედ იმ სიფსიდაში და 1200-ზე მეტი ქართველის ესეა ცნობილი. და მიჩეული ქართველის სამწუხარო. ხო, ნუ მერე ის ადამიანები რომლებიც ხო, სწავლულები და ძალიან მნიშვნელოვანი ეს თავარი ინტელექტუალური ნაწილის გადინება მოხდა. კი ბატონო, სამწუხაროდ. მადლობა იმისთვის რომ დილით მობრძანდი, არ დაიზარე და ხვალინდელ ღონისძიებაზე ისაუბრე. მოკლედ ხვალ 16 საათზე ტანზიაში იწყება ღონისძიებათა ციკლი მიძღვნილი საბაობა 2023-ს. ნამდვილად და აქვე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავუხდი რადიო იმედს, მადლობა თქვენ ზაზა და მოუწოდებ ჩვენს მსმენელს რომ ხვალ თან უქმედღეები გვაქვს, თან ივნისი მთავრდება როგორც ვიცით და იქნებ ჩამობრძანდეთ და ერთი ძალიან დაუვიწყარით მე მიუძღვნა აღნიშნოთ ტანზიაში. თავიანთ თავებს და ოჯახებს. მადლობა რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დაახლოებით 5 წუთში სპორტის სიახლეების მორიგი გამოშვება გელოდება წინ. მე კი ვასრულებ ჩვენ სტუმართან დიალოგს და ეს საუბარი აიტვირთება რადიო იმედის Facebook გვერდზე. მადლობა.